Вы мне дадите для дегустации? ახლავე. ჯერ არ გადააქვს. აქ ახლა წარმოდგენილი არის როგორც ქართული ჩაის კომპანიები, ისე აზერბაიჯანული, სომხური ფიტოჩაი, თურქული კომპანიები. რა ერჩი რაც შეგიყავთ, რას ვაკეთებთ და მერე პრეტენზია გავხსნათ. მარნეულის სასურსათო ქარხანა მონაწილეობას იღებს თბილისობის ფესტივალში და წელს დავაფუძნეთ ერთგვარი ტრადიცია, მწნილის ფესტივალი დავარქვით ჩვენ მონაწილეობას, რომელიც მომავალშიც გაგრძელდება აუცილებლად. მომხმარებელს აქვს დაახლოებით 50 სახეობის პროდუქციის დაგემოვნების და შეძენის საშუალება.